ერთი ძალიან დიდი თხოვნა მაქვს თქვენთან, რა. Ну, ასწავლეთ თქვენს ბებიებს, ბაბუებს, დიდ ბებიებს, ბაბუებს Facebook-ის შექმნას, აქტიურობას. ან თქვენ თვითონ ნუ უკეთებთ Facebook აკაუნტებს და ნუ ასწავლეთ კომენტარების წერას და მესიჯობას და მთელ ამბებს. საშიშები არიან საზოგადოებისთვის. Facebook-ზე დავდე ვიდეო, სადაც უბრალოდ ცეკვა მომენტი არაფერი და ეხა ცოტა ვიღატავთ და გაჩვენებთ რა კომენტარებს მიწერენ. ვინ მიწერს კომენტარს? და რა კომენტარს? ნახოთ. ხო და რა ვიცი, ვინც წინასწორი ნახეთ, შიშით ვიდეო და ფოტო აღარ დამიდია, რომ იზაბებომ და ედიშერ ბაბუმ არ გამომლან ძღონ და სულ პატრონო არ მეძახონდა. თუ ვიდმეს ბებიამ ბაბუა მოყვა იმ სკრინებში, დიდი სიყვარულით მოგიკითხავთ. სხვათა შორის ამ ფოტოები დასაცინად არ მიჩვენებია თქვენთვის, ბულინგი ჩემგან ძალიან შორს. და სრული უფლება მაქვს მისი ფოტოები გამოვიყენო, იმიტომ რომ საჯაროდ აქვს გამოქვეყნებული, როგორც ჩემი ფოტოებს დააპორტიალებენ ხოლმე წინ და უკან, მეც მაქვს ხერხი ფოტოების გამოქვეყნების უფლება. ეს ფოტოები იმიტომ გაჩვენეთ, რომ ამოღებული ზედაცაცვია, მოკლე შორტებს და კაბებსაც ჩვენ იმრად იცვამს, ცელულიტიც არ აკლია, მინდა გითხრათ. და მაინც გვედავს და მსგავსი შინაარსის თავისი ტიპის კომენტარებს მიწერს. დღეს უბრალოდ ეს ადამიანი მომყოთ ლანჩაფში, თორემ დანარჩენება გაითვალისწინეთ, თუ მსგავს კომენტარებს.